კოჩი კუნძულის სანაპირო ზოლის სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს პროექტი რომელიც წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს 2 კილომეტრიან სანაპირო ზოლზე შიდა კომუნიკაციების მოწყობას მისასვლელი გზების რეაბილიტაციას და განათების სისტემის მონტაჟს ითვალისწინებს პროექტის მიმდინარეობას სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე გაეცნო ჩვენ ვიმყოფებით დღეს კუნძულის უბანში ქალაქ ფოთში, სადაც მიმდინარეობს 1,200,000-იანი სანაპირო ზოლის რეაბილიტაცია. ეს არის პირველი ეტაპი. როგორც ხედავთ, ტემპი დამაკმაყოფილებელია და უკვე კონტურებიც გამოჩნდა, სადღაც ორი კვირის განმავლობაში ასფალტის საფარიც დაიგება, წლის ბოლოსთვის ობიექტი უნდა იქნეს ჩაბარებული.